უალტერნატივო მერობის კანდიდატი. როცა მერად არჩევას უპირებდნენ პოლიტიკურმა თანამოაზრეებმა ირაკლი ალასანიას რაგბის ბურთი გადასცეს და ლელოს დადება მოსთხოვეს. ალასანიამ პირობა დადო და შეასრულა კიდეც ოღონდ უგუღმა. ქართული ოცნების ერთ-ერთ სპორტსმენ წევრს მიბაძა და ლელო საკუთარ ჩათვლის მოედანში მისივე სახელმწიფოს წინააღმდეგ დადო. საგანგებოდ შეიქმნა შეიარაღებული დაჯგუფებები იმისთვის, რომ პოლიტიკური ოპოზიცია და ჩვენი პარტიები ამოიღოს მიზანში. მოგვიანებით ირაკლი ალასანიამ ეს განცხადება უფრო ნათლად, უფრო გარკვევით და უფრო დაქადნებით გაიმეორა. და თუ ჩაკეტეს სივრცე პოლიტიკური ოპოზიციისთვის, სამოქალაქო საზოგადოებას მიიღებ ხომს, მიიღებ სირიას. ალასანიამ ისიც დაამატა, რომ სამეგრელოში მოქმედი ბანდფორმირებების შესახებ საიდუმლო ინფორმაცია გააჩნდა და იგი უშიშროების საბჭოს გადაუგზავნა. თუმცა ალასანიას ეგრეთ წოდებულ საიდუმლო დოკუმენტს უშიშროების საბჭოს თავმჯდომარემ უპასუხისმგებლო ბოდვა უწოდა და რადგან ალასანიას გაგზავნილი მასალა არანაირ საიდუმლოს არ შეიცავდა, უშიშროების საბჭოს ოფიციალურ ვებგვერდზეც გამოაქვეყნეს. რატომ მოელანდა ირაკლი ალასანიას რეფორმირებული რეზერვის ფორმაციაში ბანდფორმირებები? ამაზე საუბრისას ექსპერტები და პოლიტიკოსები თითქმის ერთ პოზიციას გამოხატავენ. ყველანაირი ლოგიკა და საღი აზრი მოითხოვდა, რომ ასეთი ინფორმაციის არსებობის შემთხვევაშიც კი მას ეს ინფორმაცია ჯერ გადმოიგზავნა და შემდეგ გაეკეთებია ასეთი პროვოკაციული განცხადებები. საქართველოში არ არის არც ერთი უკანონო შეიარაღებული, არათუ დიდი ფორმირება, არამედ არც ერთ ბანდიტურ ჯგუფს არ ეძლევა საშუალება ქვეყანაში მოქმედებისა. ერთადერთი მოტივაცია რაც შეიძლება ასაზრდოებდეს ასეთ განცხადებებს, გახლავთ კრემლის ლიდერების პოზიციის გახმოვანება. და ასეთი ბრალდებები საქართველოს მიმართ არაერთ გზის მოგვისმენია, როგორც პუტინის, ასევე მედვედევის, ლავროვის და სხვათა მხრიდან. მე ვფიქრობ, რომ ქართველ პოლიტიკოსებმა უნდა გაისიგრძიგანონ ის პასუხისმგებლობა, რომელიც მათ აკისრიათ ქვეყნის წინაშე და საქართველოს წინააღმდეგ ასეთი უსაფუძვლო ბრალდებები უაპელაციოდ არ უნდა გამოაქვეყნონ. შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ, რა შეიძლება ყოფილიყო ირაკლი ალასანიას მოტივი. შეიძლება ისთვის, რომ ზედმეტად შვიდად მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესი და რაღაც გამწვავებაა საჭირო და მეტი რაღაც სენსაციური, სკანდალური ელემენტის შეტანაა საჭირო პოლიტიკურ პროცესში. ეს არის უაღრესად უპასუხისმგებლო და არასერიოზული განცხადება. სენსაციური ინფორმაცია გავრცელდა. სამეგრელოს მოსახლეობამ, რომელმაც სამოქალაქო ომისა და ნგრევის შედეგები საკუთარ თავზე გადაიტანა, ალასანიას გამოსვლა პირდაპირ მუქარად აღიქვა. სამეგრელოს მოსახლეობას ზუგდიდის ქუჩებში სამხედრო ფორმით მოსიარულე ირაკლი ალასანიას კარგად ახსოვს და ისიც კარგად ახსოვს, რას ნიშნავს და რას უხადის ირაკლი ალასანიას განცხადება სამეგრელოს. რაოდენ მძიმე სანახავიც უნდა იყოს, მაინც გავიხსენოთ, რა გამოიარა სამეგრელომ და რომელ დროში აპირებს მის დაბრუნებას ირაკლი ალასანია. ქმარისა და არ ვიცი, შვილისა და არ ვიცი, ყველას მოიწევდა.
ამავე დროს სამეგრელოში ირაკლი ალასანიას გახსენება არ უკავშირდება მხოლოდ მის მუშაობას ედუარდ შევარდნაძის დროინდელ უშიშროებაში. რეგიონში მისი სახელი ჯერ კიდევ 90-იანი წლების ბოლოდან ასოცირდება რამდენიმე გახმაურებულ კრიმინალთან და მისი ორგანიზატორების მფარველობასთან. სწორედ ირაკლი ალასანიას მფარველობის გამო დარჩნენ დაუსჯელები ადამიანის გატაცების ერთი გახმაურებული საქმის ორგანიზატორები, რომლებმაც ფულის გამოძალვის მიზნით შემდგომში წითელი ჯვრის ორგანიზაციის წარმომადგენლის დარეჯან როგავაც-სმიშვილი გაიტაცეს. ამ გატაცების ორგანიზატორები და მონაწილეები სწორედ ირაკლი ალასანიას პროტეჟეები იყვნენ და როგორც ზუგდიდში ამბობენ, მოგვიანებით მან ისინი უშიშროების ერთ-ერთ განყოფილებაშიც დაასახმა. ზუგდიდის შედარება სირიის იმ ქალაქთან, რომელიც იბომბება და სადაც ყოველდღე ათობით უდანაშაულო ადამიანი იღუპება, არა მარტო ზუგდიდელების აღშფოთება გამოიწვია, მაგრამ მას მომწონებლები და ამტაცებლები აფხაზი მარიონეტების სახით გამოუჩნდნენ. მათ მაშინვე გამოთქვეს შეშფოთება და ისიც დაამატეს, რომ ალასანიას ამ განცხადებას ჟენევაში საერთაშორისო მოლაპარაკებებზეც გამოიყენებდნენ. მსგავსი შეიარაღებული ფორმირებების შექმნა მოწმობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ტერორის პოლიტიკას აგრძელებს როგორც თავად საქართველოში, ასევე მოსაზღვრე გალის რაიონში. რა თქმა უნდა, შეიარაღებული ფორმირებები რეგიონში სიტუაციის დაძაბვას შეუწყობს ხელს. ირაკლი ალასანიას განცხადებები სამოქალაქო ომის საფრთხესთან და სამეგრელოში თითქოს და გასაიდუმლოებული შეიარაღებული ფორმირებების არსებობასთან დაკავშირებით ერთდროულად გავს რუსული პოლიტიკური ელიტის ხელწერას მათ მიერვე დაგეგმილი საფრთხეების წინასწარ დაანონსებასთან მიმართებაში. ცნობილი განცხადებებით ირაკლი ალასანიამ სწორედ იმ ჩრდილოელი მეზობლის დისკურსზე დაასხა წყალი, რომელთა სპეცსამსახურებთან ერთობლივი მუშაობის გამოცდილება ჯერ კიდევ ედუარდ შევარდნაძის დროიდან ჰქონდა. არ დამალავო არიან რუსების სპეცსამსახურები ჩამოდიან, ახლა აქ არის ერთი ჯგუფი და ჩვენ ერთობლივად ვადგენთ ვისა აქვს დაბრუნების უფლება და ვინ იქნება ჩვენთვის პრობლემა. Შემიძლია ვთქვა, რომ თვისობრივად ახალ ურთიერთობებს ვაყალიბებთ რუსეთის სპეცსამსახურებთან და ვქმნით საფუძველს თუ რა ფორმით და რა მიმართულებებით შესაძლებელია ორი ქვეყნის სპეცსამსახურის თანამშრომლობა მომავალში. ჯერ კიდევ მაშინ პანკისის ხეობაში მოსახლეობა წინააღმდეგი იყო რუსული სპეცსამსახურების გამოჩენისა, მაგრამ ალასანიას, რომელიც ახლა სამეგრელოს მოსახლეობის უსაფრთხოებაზე ყალბ-წუხილს გამოთქვამს, რუსულ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობის დროს ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოება და დამოკიდებულება სულაც არ აღელვებდა. ეს არის საქართველოს ნაწილი და საქართველოს უნდა დაიცვას თავისი მოქალაქეები და რატომ უნდა ცდილობდნენ შემოჭრას სხვა ქვეყნის ძალები, გინდაც რუსეთი. უფრო მეტიც, ჯერ კიდევ მაშინ კრიმინალებთან ირაკლი ალასანიას კავშირის შესახებ პანკისის მოსახლეობა ღიად საუბრობდა. ეს იგი დამყარების მაგიერ ჰქონდა. ბაივიკებთან, იმათ რუსებთან შეხვედრით. კრიმინალებთან შეკრული იყო ალასანიაც, ბევრი სხვაც. ძალიან თულ მდგომარეობაში ვიყავით. თავრობა არ იყო, ფაქტიურად არაფერი თავრობა აქ არ იყო. კრიმინალები მოდიოდა, ალასანიაც მაგათთან იყო და ყველა. დღეს საქართველოში ყველა მიცის, რომ კონფლიქტის ზონის სიახლოვეს ნებაყოფლობითი რეზერვი იმისთვის შეიქმნა, რათა ადგილობრივმა მოსახლეობამ ოკუპირებული ტერიტორიებიდან საფრთხის შემთხვევაში რეაგირება შეძლოს. ამ ნებაყოფლობით რეზერვში ბანდფორმირების დამნახავი ირაკლი ალასანია ერთდროს აფხაზეთში მცხოვრებთა ბედზე შეწუხებულადაც გვევლინებოდა და მათი სიმშვიდის დამრღვევთა განადგურებითაც იმუქრებოდა, მაგრამ მოვიდა დრო და ფირფიტა გადააბრუნა, მხოლოდ ერთი კაცისა და მისი ჯიბის ხათრით. რაც შეეხება ქართულ მოსახლეობაზე, გალის რაიონში და სხვა რაიონებში, თუ კი მათი ინტერესები იქნება დარღვეული ჩვენის მხრიდან, მაქსიმალური გაკეთდება, რომ მათი ინტერესები იქნას დაცული ჩვენი მხრიდან. ანუ თუ კი იქნება სამხედრო აგრესია მათ მიმართ, ჩვენ ადეკვატურ ზომებს მივიღებთ. ბევრი რამე შეიძლება მოხდეს, მაგრამ ჩვენი მხრიდან ყველა ზომებს ვიღებთ, როგორც უშუალოების ოპერატიული ქვედანაყოფები, ისევე შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ ესეთი საფრთხე მომავალში აცილებული იქნას. ვინაობებით გინდება პრაქტიკულად ვიცი, ვინ იღებდა მონაწილეობა ამ თავდასხმაში, მაგრამ იმათთან მოლაპარაკებას როგორ გავუმართავთ. ეს არ მოუდგენელია იმათი დაკავება და სხვა შემთხვევაში და განადგურება მოხდეს. სხვათა შორის ეს არ არის პირველი, როცა ალასანია ქამელეონად გვევლინება და პოზიციას მოკლე დროში იმის მიხედვით იცვლის, თუ საიდან უბერავს პოლიტიკური მოვლენების ქარი. 2008 წლის აგვისტოში ირაკლი ალასანია საქართველოს ინტერესებს იცავდა და რუს ოკუპანტებს ამხელდა.
როდესაც ქართული ძალები უტევდნენ ცხინვალს, იქაც უამრავი მშვიდობიანი ადამიანი დაიღუპა. ამაზე რა კომენტარს გააკეთებთ? როდესაც ამბობთ თავდასხმა სამხრეთ ოსეთზე, მინდა შეგისწოროთ, რომ ეს არ ყოფილა თავდასხმა. ეს იყო მხოლოდ საპასუხო ცეცხლი. მისი გახსნის გადაწყვეტილება მხოლოდ მას შემდეგ მივიღეთ, რაც ისინი ჩვენს სოფლებს გომბავდნენ და მშვიდობიან მოსახლეობას კლავდნენ. მაგრამ მოგვიანებით, როცა ჩრდილოეთიდან მონაბერმა ქარმა საქართველოში მილიარდერი გადმოისროლა, ირაკლი ალასანია სწორედ იმის გვერდით აღმოჩნდა, ვინც რუსეთთან ომის დაწყებაში საქართველო დაადანაშაულა. ქართველმა მხარემ დაიწყო საომარი მოქმედება. მე შემიძლია დაგიზუსტო იმ ქართველებს, ვისაც თქვათ ეს საწყენად მიგაჩნიათ და შეგახსენოთ პროცესი როგორ ვითარდებოდა. კიდევ ერთი სახეცვლილება, ირაკლი ალასანიას საქართველო მხოლოდ ევროპის ერთიანი ოჯახისა და ნატოს წევრად ესახებოდა. მოგვიანებით კი მან ნატოს წევრობა ეჭქვეშ დააყენა და ამის მტკიცების დროს იმდენადაც კი დაიბნა, რომ ორჯერ ორი ორად შემოგვასაღა. საქართველოს მომავალი არის ევროპულ ოჯახში. ჩვენ საქართველოს მომავალს ხედავთ ნატოში, ევროკავშირში. და ეს პოზიცია გადახედვას არ ექვემდებარება. რა თქმა უნდა, ორჯერ ორი ორია. როდესაც საომარ კონფლიქტში ხარ ბირთვულ ქვეყანას და რუსეთთან, შენი შანსები რომ გახდე სამხედრო პოლიტიკური ალიანსის წევრი ნატოსი, რა თქმა უნდა მცირეა. ლაქები ირაკლი ალასანიას კარიერული წინსვლის დასაწყისშიც მრავლადაა. პოლიტიკოსმა, რომელიც საქართველოში ახალ ხომსზე საუბრობს, სირიის ქალაქს დამსგავსებული ქვეყანა უკვე გამოიარა, მაგრამ გამოიარა არა როგორც რიგით მამოქალაქემ, რომელმაც საკუთარ თავზე იწუნია ამ სამოქალაქო დაპირისპირების შედეგები, არამედ როგორც უშუალო მონაწილემ. ირაკლი ალასანია ერთ-ერთი ყველაზე დაახლოებული პირი იყო იმ კრიმინალებთან, რომლებიც თბილისში 90-იანი წლების დასაწყისში წარმოქმნილი ბანდფორმირებების ბირთვს შეადგენდნენ და რომლებსაც მთელი საქართველო იცნობს როგორც კულინარიელთა საძმოს. ამ ფორმირების წევრთა კისერზეა ათობით უდანაშაულო მოქალაქის სიცოცხლე, რომელთა შორის უმრავლესობა ახალგაზრდაა. რა თქმა უნდა, ალასანია დღეს აღარ საუბრობს მის კრიმინალურ წარსულზე და არც კულინარიელთა საძმოს ხსენებას სიამოვნებს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს კრიმინალური ჯგუფი მის სახელთან მჭიდროდაა დაკავშირებული. მაშინ ჩადენილი უთვალავი დანაშაულიდან ერთ-ერთი შემზარავი ფაქტი, რომელშიც ირაკლი ალასანიას როლზე დაღუპულთა დედები დღესაც კი ღიად საუბრობენ, 17 წლის წინ მოხდა. 1995 წლის 4 მარტს თბილისში ორი ახალგაზრდა, კუსა თოხმაიდი და ბექარ ეხვიაშვილი გაუჩინარდა. გამოძიება ეჭვობს, რომ ისინი დახოცეს. გარდაცვლილების მშობლებს კი შვილების სხედრების ნაცვლად სხვისი გვამები შეაჩეჩეს ხელთ. გაუჩინარებული ახალგაზრდების დედები თამარ გარსევანიშვილი და მანანა რეხვიაშვილი სხვებთან ერთად ამ საზარელ დანაშაულში ბიძინა ივანიშვილის მთავარ სახეს ირაკლი ალასანიას ადანაშაულებენ. მათი თქმით, ალასანია, რომელსაც ნარკობიზნესთან ჰქონდა კავშირი, თავისივე მეგობრების გაუჩინარების საქმის თანამონაწილეა. ირაკლი ალასანია არის დამნაშავე. მოდიოდა რაღაც ვერსიები, იყო ინფორმაციები და როდესაც გადასამოწმებლად მიდიოდნენ, იქ უკვე უგნებოდნენ, აქ იყო უკვე მოსული ბიჭი და ეს ბიჭი იყო ირაკლი ალასანია. ადრე ასწრებდა ყველას, მიდიოდა ინფორმაციას იღებდა. ირაკლი ალასანია ავიძვა და ბარკალაია იარაღით რო შეუცვივდნენ ქალაქის პოლიციის სამმართველოში გამომძიებელ გია ნატროშვილს. გიაიძიებდა ნატროშვილი გარდაცვლილია ეს პიროვნება და საკმაოდ კარგად ანთაძესთან ერთად უკვე იცოდნენ. ამათ რა წვლილი ჰქონდათ ამ საქმეში? უშიშროებასთან იყო სულ შეკრული. ყოველთვის. ახლა მამიას შვილი შეიძლებოდა უშიშროებასთან არ ყოფილიყო შეკრულეთ მეტოჯემა. იგივე ქალბატონი იმაზეც ღიად საუბრობს, რომ ირაკლი ალასანიასთვის არც იარაღის გამოყენებაა პირველი შემთხვევა და არც უშიშროებასთან თანამშრომლობა კვალის დაფარვის მიზნით. ირაკლი ალასანია თუნდაც რატოა წმინდანი და სხვაზე უკეთესი რითი არის? რა, ამხანაგი არ დაჭერა მეგობარი ბიჭი. თუ პირველად გაიგონებს ახლა დედამისი და ბებიამისი ამას, რომ ირაკლის სკოლის პერიოდში დაუჭრია მეგობარი. ეს ჩემი ნათქვამი, ეს თვითონ მეგობრის დეიდანს თქვა, დაადასტურა, ერთი კვირის წინ შევხვდი და დაადასტურა. იარაღი არკავებია ხელში არ გადმოუგდია მესამე სართულიდან ბიჭებისთვის, მაგრამ ეს არ გახმაურებულა არასდროს, იმიტომ რომ მამამის ძალაუფლება ჰქონდა, მაინც ახლა მუშაობდა უშიშროებაში.
კრიმინალთან და ნარკოტიკებთან კავშირი არა მარტო ალასანიას მის ნათესავებსაც ჰქონდათ. თავის დროზე ირაკლი ალასანიასა და ირაკლი ოქრუაშვილს შორის ურთიერთობა სწორედ მან შემდეგ დაიძაბა, რაც ოქრუაშვილმა ალასანიას ცოლისძმა ნარკოტიკების რეალიზაციის ბრალდებით დააკავა. სულ ახლახან, როცა ქართველი მილიარდერის კარზე აღზევებულმა ირაკლი ალასანიამ ივანიშვილს თავისი ცოლის და მაია ფანჯიკიძე პრეს-სპიკერად დაანიშნინა, ახალგამომწყვალმა სპიკერმა და წარუმატებელმა ელჩმა მეოცნებეთა მთავარი ტრიბუნიდან ირაკლი ოქრუაშვილის მიმართ ბრალდება გაახმიანა და მას ხელისუფლებასთან თანამშრომლობაში დასდო ბრალი. მაია ფანჯიკიძეს ოქრუაშვილი პარიზიდან გამოეხმაურა და ურჩია ნარკორეალიზატორი ძმისთვის მიეხედა. ირაკლი ოქრუაშვილი ფანჯიკიძის ძმა იყო დაჭერილი ოქრუაშვილის შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ნარკოტიკების დიდი ოდენობით შენახვისთვის. ის იყო თბილისში ცნობილი ნარკორეალიზატორი და ნახევარი საბურთალო და ვაკე მოწამლა. ოქრუაშვილის ბრალდებებს ირაკლი ალასანია არ გამოხმაურებია. მან დუმილი არჩია. საერთოდ ყველაზე მნიშვნელოვან სიტუაციებში დუმილი ალასანიას საყვარელი პოზაა. მალე ასპარეზზე ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა. თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა მაშინვე განსაზღვრა, რომ სწორედ ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა ის, რაც მას ასე აინტერესებს, ბევრი ფული. რიგითი მოქალაქეების მსგავსად ირაკლი ალასანიასადმი უარყოფით დამოკიდებულებას არც პოლიტიკოსები მალავდნენ. მათ შორის არც ნინო ბურჯანაძე და მისი მომხრეები. მეტიც, ბურჯანაძე იმასაც კი მიიჩნევს, რომ ალასანიამ ადრე გაკეთებული მისი განცხადება გადაამღერა. თქვენ ნინო ბურჯანაძის განცხადებები გახსოვთ? მე მივეჩვიე იმას, რომ ჩემს გაკეთებულ განცხადებებს მე ესე ვთქვათ, გადაამღერებენ სხვა ოპოზიციური ლიდერები უკვე გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ და არც იწუხებენ თავს იმის სათქმელად, რომ ამას ამბობდა თავის დროზე ნინო ბურჯანაძე. Bella ciao, bella ciao, bella ciao, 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 partigiano, portami via, che mi sento di morire. ელიზბარ ჯაველიძე ირაკლი ალასანია კულინარიელთა საძმოს წევრი იყო. ახლა გვარებს ვერ ვიხსენებ, მაგრამ ალასანიას და მის მეგობრებს 13 და 15 წლის ახალგაზრდების მკვლელობა ედებათ ბრალად. არის ვერსია, რომ ის 1991-92 წლების სახელმწიფო გადატრიალებაში იარაღით მონაწილეობდა და პრეზიდენტ გამსახურდიას მომხრეებს ტყვიით უსწორდებოდა. მას არანაირი მორალური უფლება არ აქვს ქართულ პოლიტიკაში იყოს. ირაკლი ალასანია, რომელიც თავს კონსტრუქციული ოპოზიციის წარმომადგენლად მიიჩნევდა, საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების თაობაზე ხელისუფლებასთან მოლაპარაკებებს არ გამორიცხავდა და ქუჩის აქციებს არ უერთდებოდა, დღეს მზადაა კრემლისა და საქართველოში მისი ემისრების გეგმები გაახვიანოს და სამოქალაქო ომზე საუბრით დაძაბოს სიტუაცია. ალასანია ახლა სულ სხვა რამეზე ოცნებობს. არადა იყო დრო, მის მიერ რადიო თავისუფლებისთვის დაწერილ და წაკითხულ დღიურებში პარაშუტისტობაზე ოცნებობდა. ექსტრემალური სპორტი ძალიან მომწონს. ბოლო წლები პარაშუტისტობით გავერთეთ მე და ჩემი მეგობრები. მალე ლიცენზირებული პარაშუტისტებიც უნდა გამხდარიყავით, მაგრამ ამის დოსოვმა ყველაფრის ხალისი წაგვაყო.